წელასანი, 7 წლის. ვსწავლობ მე-17 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა სწავლა, ხატვა, სიმღერა. ყველაზე მეტად მიყვარს ხატვა. ხატვა ვისწავლე ჩემი, როცა ვიყავი 3 წლის. ტელევიზორს ვუყურებდი, მერე წიგნიდან ვიხატავდი და მერე შევეჩვიე ჩემით მარტო ხატვას. მე ვიცი სახლის ხატვა, მზის ხატვა და კიდე ძაღლის ხატვა და კატის ხატვა. ყველაზე ძნელია ჟირაფის დახატვა. ადვილია ძაღლის დახატვა. მე მყავს სოფელში ძაღლი და ძალიან მიყვარს. არ იკბინება და ძალიან საყვარელი. წკმუტუნებს თუ ვინმეს დაინახავს. სახლში მინდა მყავდეს მგლის ლეკვი. ჩემი საყვარელი ფერი არის ვარდისფერი და არ მიყვარს შავი ფერი. მე ვაგროვებ ნახატებს და სახლში მაგ 20. იმიტომ ვაგროვებ, რომ სილამაზე იყოს ოთახში. მე მინდა მოვაწყო ბულვარში გამოფენა. თუ ვინმეს მოუნდება, ასლანად მივყიდი. ბევრი ფული რომ მქონდეს, ვიყიდიდი კერძო სახლს. მინდა ეს სახლი იყოს ლურჯი და ორსართულიანი. ლურჯი იმიტომ მინდა, რომ სოფელში მაქვს ლურჯი სახლი. ეზოში უნდა იყოს დიდი აუზი და ყვავილები. ყვავილებიდან მე ვგავარ ვარდისფერ ეკლებიან ვარდს. ეკლებიან, იმიტომ რომ ყველას ვწკე. მიყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ მყავს კარგი კლასელები, კარგი მასწავლებელი და კარგად ვსწავლობ. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ნიცა ჯანგიშერაშვილი. ყველაზე მშვიდია ნიტა ყაბანაშვილი. ყველაზე ცელქია ნიტა ყანიჩაველი. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და ყველაზე ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია სპორტი. საყვარელი მასწავლებელია შორინა კალაძე. იმიტომ მიყვარს, რომ თან გვათამაშობ და თან ჩემი ნათლიაა. კიდე ძალიან მიყვარს ჩემი დამრიგებელი ქეთევან ხომერიკი. ძალიან ლამაზია, თბილია და ყველას გვეხუტება. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. ეხლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ მექნება ოქროს დაბადების დღე. მაგ დაბადების დღეზე მინდა მაჩუქონ iPhone 17 Pro Max. სახლში ვცხოვრობთ მე, მამიკო, დედიკო და ბებია. მინდა მყავდეს ორი ძმა და ორი და. მამიკო არის მშრომელი, უშიშარი, მეთამაშება და ყველაფერს მისრულებს. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის მზრუნველი, თბილი და მეხუტება და მეთამაშება. ბებია არის კეთილი და მაღაზიაში ბებოს ფული რო არ აქვს, მაღაზიაში არ შევდივარ. მაგრამ თუ აქვს, ყველაფერს მიყიდულობს. მაშლი მინდოდა და მიყიდა. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის დედაენა. ამ წიგნს ვნახავ პირველი კლასის მერე და როცა მენატრება, მაშინ ვკითხულობ. მე ასევე მიყვარს სიმღერა და ჩემით ვისწავლე. ჩემით როგორ ვისწავლე და გურული ვარ. ჩემი საყვარელი სიმღერა მოკოლენითი. ძესთან ერთად ვიღვიძებ ჩვენ მხიარულ ქალაქში, არაფერზე არ ვფიქრობთ. გვიყვარს სწავლა, თამაში, ბარარა, მოკოლენდი ყოველ დღე, ბარარა, მხიარული ხანგები, ბარარა. მეტი არ ვიცი. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ბახმაროში და ინგლისში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა. ბარბარე რო არ მერქვას რა მექმეოდა? მე ბარბარე დამარქვა მამამ და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ბარბარე რო არ მერქვას მერქმეოდა ნიცა. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ კითხვას. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ჩემი აზრით ყველაზე ცნობილი ადამიანია იაკობ გოგებაშვილი. ბედნიერება არის საჩუქარი და დედას, ბებოს და მამას ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.